მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ჭკუშია, ვიდუს პროექტ მენეჯერი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით შავიშვილის 3 ნომერში, ერთ-ერთ მიმდინარე ობიექტზე, სადაც კომპანია New Group-ის დაკვეთით სრულდება საფასადე სამუშაოები. მოცემული ობიექტი აბსოლუტურად მომარაგებულია ჩვენი სერტიფიცირებული ხარაჩოთი. ხარაჩოს სრული მოცულობა 1130 კვადრატულ მეტრს შეადგენს და 38 მეტრის სიმაღლეზეა აწყობილი ვიდუს მაღალპროფესიონალური ტექნიკური ჯგუფის მიერ, რომელიც რა თქმა უნდა შესაბამის საკვალიფიკაციო მოთხოვნებს აკმაყოფილებს. თქვენ ახლა უყურებთ 19 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს. იგი თბილისის მორიგი დახვეწილი ექსტერიერის მქონე შენობა იქნება და კიდევ უფრო საინტერესო ელფერს შესძენს ჩვენი ქალაქის იერსახეს.